Germania coaliției urmăm taurubam Sakartvelo da Moldova usaptxo ქვეყნების სიაში შეიყვანა. Agentul Reuters-ის ინფორმაციით ministrul cabinetului მიიღო შინაგან საქმეთა ministris მიერ ინიცირებული კანონპროექტი, რომელიც თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობის შემცირებას და მათი განაცხადების დაჩქარებული წესით გადახედვას ემსახურება. Germania შინაგან საქმეთა ministris Nancy Pezeris თქმით, Sakartvelosa და Moldovaში მოსახლეობა პოლიტიკური დევნის რისკის ქვეშ არ არის. Უცხების მონაცემებით 2022 წელს და 23 წლის პირველ ნახევარში ამ ორი ქვეყნიდან თავშესაფრის ძიების თაობაზე შეტანილი განაცხადების 99.9% უარყოფილ იქნა. Უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეტანასთან ერთად ნენსი ფეზერმა საქართველოსთან და მოლდოვასთან მიგრაციის შეთანხმებების გაფორმებას დაანონსა. Ministris თქმით, ეს ქართულ და მოლდოველ ხალხს გერმანიაში კვალიფიკაციის ამაღლებისა თუ მუშაობის შესაძლებლობას მისცემს. Ეს არის მნიშვნელოვანი პროგრესი ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Am გადაწყვეტილების შემდეგ Bundestagში და შემდეგ Bundesratში მოხდება მისი განხილვა დიდი ალბათობით დადებითი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება. Ეს არის შედეგი იმისა, რომ დაღიარება იმისა, რომ საქართველოში ადამიანის უფლებები არის დაცული, საქართველოს აქვს მნიშვნელოვანი პროგრესი, არის აღიარება იმ მნიშვნელოვანი წარმატებებისა, რომელსაც ორმხრივი ურთიერთობის ფარგლებში ვახცევთ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასთან. Ეს არის ასევე წინაპირობა იმისთვის, რომ ახლო მომავალში საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ ლეგალური დასაქმების პირობები გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში. Როგორც კი იქნება კანონპროექტი მიღებული, გაფორმდება მიგრაციის შესახებ შეთანხმება, სადაც მოხდება ცალკეული სფეროების იდენტიფიცირება და ამ სფეროებში სწორედ იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის დასაქმების ლეგალური ბაზა უზრუნველყოფილი.